მეგობრებო, გამარჯობა. მინდა გახაროთ, რომ მივიღეთ Visconti-ს Van Gogh-ის კოლექციიდან სამი ახალი მოდელი, რომელიც მინდა რომ ეხლა თქვენთან ერთად გავხსნა და გავჩვენოთ. Van Gogh-ის კოლექცია, როგორც მოგეხსენებათ, საკულტო კოლექციად იქცა. დავიწყოთ ამ კონკრეტულით. ნუ დამახასიათებელი ნიშან-თვისება რაც არის, Van Gogh-ის კოლექციაში ყველა კალამი ეძღვნება უშუალოდ Van Gogh-ის ყველა ფერწერულ ნამუშევარს, კონკრეტულ ფერწერულ ნამუშევარს, სწორედ ამ ფერების ფერთა გამა არის გადმოტანილი კალამში, მოდელსაც სწორედ Van Gogh-ის ამ ნახატის სახელი ჰქვია. ეს კონკრეტული არის The Novel Reader, ანუ რომანის მკითხველი, Van Gogh-ის ნამუშევარი, ნახატს ეძღვნება კონკრეტული მოდელი. რა თქმა უნდა, გვხვდება ბუკლეტი, და გვხვდება ასევე, აგერ აი ნახეთ. ეს აბსოლუტურად ყველა მოდელს მოყვება. ასევე აღსანიშნავია, რომ მოყვება სპეციალურად ამ მოდელისთვის შექმნილი ესეთი მელანი. რაც შეეხება ამ მოდელს, უბრალოდ დააკვირდით რა სილამაზეა. გადმოტანილია ულამაზესი მწვანე აკრილის ფისი. ეს რაღაც ამოვარდნილი აქ სხვადასხვა ცოტა მუქი ყავისფერი ტონალობის ფერები. ნუ წინ გვხვდება წარწერა Van Gogh-ი, უკან ბრენდის სახელი და დამზადებულია იტალიაში. კლიპსზე Visconti-ს წარწერა, Van Gogh-ის დიადი წვერი, რომელიც ამ შემთხვევაში გახლავთ medium ზომა, შევსების მექანიზმი, რა თქმა უნდა, კარტრიჯი და მელნის კონვერტერი. ძალიან ლამაზი არის ეს მუქი მწვანე, აი ამ ოქროს საფარით, ძალიან ლამაზია, მოკლედ, სიტყვები არ მყოფნის. შემდეგი გვაქვს Van Gogh-ის Starry Night-ი, ვარსკვლავებიანი ღამე. აქაც გვხვდება მელანი, მისი აღმატებულება Van Gogh-ის Starry Night. აქაც გვხვდება წინ ბრენდის სახელი. მოკლედ ძალიან გავს ამ ნამუშევარს, აი ხა რო შევადაროთ, ავიღოთ ეს. ნუ ალბათ დამეთანხმებით რომ გავს, ხო? ნუ სასწაული მოდელი არის. ეს Van Gogh-ის ნამუშევარი კარტოფილის მჭამელები. და სწორედ ამ ნამუშევარს ეძღვნება ეს კონკრეტული მოდელი. აქაც მელანი სპეციალურად ამ მოდელისთვის, როგორც წინა შემთხვევებში იყო, ამ სილამაზეს შეხედეთ. როგორ აკეთებენ ისე, რომ ესე ემთხვევა და ესე გადმოსცემს კალამი ნამუშევარს, ხო? ნახეთ უბრალოდ ერთი შეხედვითვე მივხვდებით, რომ ეს ის არის, ხო? ანუ გაიგივება ძალიან მარტივი ხდება. განსაკუთრებულად აღსანიშნავია, რომ ეს რაღაც მუქი ყავისფერი ტონალობა აქვთ აღებული ამ მუქში, ეს ამომავალი, არ ვიცი, თეთრი, ვერცხლისფერ, ნაცრისფერში გარდამავალი ტონალობები, ნუ პალადიუმის საფარი. ყველაფერი თავის ადგილზე აქვს ამ მოდელს. ძალიან მდიდრული არის მეგობრებო, თან ამავდროულად აი ამის თქმა მინდა, რომ უბრალოდ ხელში რომ გიჭირავთ და რაღაცას წერთ, არ ვიცი, ნებისმიერი ადამიანის ყურადღებას მიიქცევს. აბსოლუტურად ნებისმიერი ადამიანი მიხვდება, რომ რაღაცა განსაკუთრებული გიჭირავთ ხელში და რაღაც განსაკუთრებული წერთ. ამ ყველაფერს თან სდევს ამხელა თვითონ მოდელის ისტორია და ამავდროულად რომ ეძღვნება კონკრეტულად ისეთ დიდ ფიგურას, როგორიც ვან გოგი იყო და ამ ფიგურის კონკრეტულ ნამუშევარს, რომელსაც ამ შემთხვევაში კარტოფილის მჭამელები ქვია. ნუ რა ვიცი, ეს ცალკე ისტორიაა ჩემი აზრით. ვფიქრობ, რომ ვისაც გინდათ, რომ აჩუქოთ პირველ რიგში საკუთარ თავს, კარგი საჩუქარი, კარგი ნივთი და მით უმეტეს თუ გსურთ, რომ აჩუქოთ თქვენს მეგობარს და თუ ის მეგობარი განსაკუთრებულად ერკვევა ფერწერაში და არ ვიცი ეხლა მე მეეჭვება საქართველოში არსებობდეს ადამიანი პიკასო და ვან გოგი, ეს ორი ისეთი დიდი ფიგურაა, ნუ მოდელიანთან ერთად, მაგრამ ნუ ეს უკვე ცალკე წაგვიყვანს, ცალკე საუბარია და ამიტომ არ შევყვები, რომ ნებისმიერი ადამიანისთვის ძალიან კარგი საჩუქარი იქნება, ამის თქმა მინდა. ასე რომ მიჩქარეთ, სამივე მათგანი გელოდებათ ჩვენთან მაღაზიაში. მობრძანდით, შეეხეთ, თქვენ თვითონ ნახეთ, ლაივში კიდევ უფრო ლამაზია, მე არ ვიცი ეს სილამაზე კამერამ როგორ შეიძლება რომ გადაიტანოს. გელოდებით მოკლედ, ჩვენ ვმუშაობთ ყოველ დღე დილის 10 საათიდან საღამოს 10 საათამდე. მადლობა ყურადღებისათვის.